Polodros Taro Bisprin'den Gakşir'de Evropis misamarti tiseti ganzxadebebi rats chveni kveqnis Evropu ges aperxebs. Faktorot pirdapir gveunebia, ro Evropa aris tsudi. Tu tsudia, mashin rato xteba ise ro Eurokavshiris kveqnebshi produktebi ghis 4-jer upro IAP-i, sub nebismieri kveqnis supermarketshe shekhvide. Rato xteba ise ro bankebis protsentebi bevrad dabalia vidre chventan. Rato aris ik aseti sistema da rato ar aris es chventan. Am zalyan saintereso ikneboda amis shesakhbe an dokumentori filmi momzades an tu aris itargmnos Baltiis piretis kveqnebi qopili postsavtso chota kveqnebi ranairad moxtnen im kavshirshi anu როგორ რა გზა გაიარეს რა დაბრკოლებები გადავახეს რა არის ევროპა სინამდვილეში მეტად ჩვენ მაინც ძალიან ზედაპირულად გვესმის ერთ-ერთი მიზეზი რატომაც შეიძლება აფერხებდნენ ევროპისკენ მიმავალ გზას ქართული ოცნების წევრები მგონია რომ საკმარისზე ბევრად მეტი ბიზნესმენის ის პარლამენტში და პირველ რიგში ალბათ მათ არ აწყობთ ჩვენი ევროპული სვლა, რადგან ის ევროპა გარკვეულწილად რეგულაციებსაც ნიშნავს და იძულებულები გახდებიან შრომითი პირობები მეტად დაიცვან და რა თქმა უნდა ეს არ აწყობთ, იმიტომ რომ მათთვის უფრო მეტი ხარჯია და ნაკლები მოგება. აი ეს 12 პუნქტიანი დოკუმენტი, რაც მთავრობას და ოპოზიციას გადაეცა და რომელსაც ცოცხალი თავით არ ასრულებს არც ერთი და ნუ მთავარი რა არის მან შესაძლებელი რომ ეს დეპოლარიზაციის გეგმა საზოგადოებამ შევასრულოთ ერთმანეთის მიმართ. არის ნაკლები აგრესია გქონდეს ერთმანეთის მიმართ, იმიტომ რომ რაც არ უნდა იყოს ერთი ქვეყნის მოქალაქეები ვართ და სანაერთ უნდა ვეცადოთ რომ ერთმანეთს გაუგოთ. არც მთავრობა და არც ოპოზიცია არ ლაპარაკობს რეალურ პრობლემებზე. გონია რომ ჩვენ შესაბამისად უნდა გავენიჟნოთ მთავრობასაც და ოპოზიციასაც. რეალურად შეიძლება ეს იყოს საწყისი იმისთვის, რომ პოლიტიკოსებმა ისწავლონ თუ რა არის რეალური პრობლემა და ისწავლონ ამაზე ლაპარაკი. თუნდაც პოპულისტობის გამო მაინც რომ დაიწყონ, ან ვცდილობ მაქსიმალურად ვცდილობ ის საქმე რაც ვიცი და გამომდის ვაკეთო ბოლომდე. პროფესიონალიზმი რომ გავიღრმავოთ ყველამ, ვისაც რა პროფესია გვაქვს, ეს იქნება ნამდვილი პატრიოტიზმი, იმიტომ რომ უფრო უკეთეს საზოგადოებას ჩამოვყალიბებთ ამით და უფრო უკეთესი იქნება ცხოვრება და რაღაც გარეთ გამოსვლა უფრო უკეთესი იქნება, როდესაც ჩვენ აი პროფესიონალები ვიქნებით და შესაბამისად პატრიოტებიც, იმიტომ რომ პირდაპირ კავშირშია პროფესიონალიზმი და შენ ქვეყნის სამსახურში ყოფნა პატრიოტიზმთან. იმედი მაქვს, რომ საზოგადოება რაღაცნაირად გავიზრდებით, ერთმანეთს გავზრდით და ერთმანეთს შევეხიდებით, ასე ვთქვათ. პოლიტიკოსების იმედი არ მაქვს ჯერჯერობით.